გავაუშვ შემდეგი. ჰა! შეიძლება რომ მკითხო. პაჟალუსტა. მიხო გენაცალე. სიამოვნებაა. ერთი შეკითხვა მექნება თქვენთან. აი ახლა დავუშვათ რომ ეგ მაღაზია იწვის რა. აბა რას ამბობ მიხო? შენ ჯვარი მეწედოს? დავუშვათ რა მეთქი, შენ შენ ვერ ძავ რა დაიფარე იქ უდი რას აგიხარ რაც. აი ვითომ მაგრამ აი პირველ რიგში რას გადაარჩენით თქვენა? პროდუქტი რომელიც მალე დნება და მალე ფუჭდება. აი დედა, რა თქვა? ბატონო? მალე ნება და მალე ფუჭდება თქვა. როგორი სწრაფი გოგონა. მაგრამ ერთი ბიშტი თქვენა. არ არის სწორი პასუხი. გირაგით არა? ხო. ხო. პირველი ნისიერი მეულები გადაარჩინა ბიჭო. მაგიტომ ხარ კასტინგებში ბატონო მიხო. შენ გენაცვალე. მე არა მიყვანო შენ შომეცაღრო შენ. არა არა. გენაცვალეთ ქალბატონო. მობრძანდით თქვენ თუ შეიძლება გარეთ დაგველოდეთ და აუცილებლად დაგიკავშირდებით. აი აქეთ მობრძანდით. მოდი გენაცვალეთ. ბიჭო, თედო! თედო! ხო, მოდი შენ შომეცაღრო სად გაყიოდი და კაცო? რავი არ დაიკარგო მეთქი. რა უნდა დაიკარგო შენ ჩუღლუტო მაიმუნ შენ გაფუჭებული ვარ.